გამარჯობა ჩემო კარგებო. დღეს მინდა რომ ერთი გარდაცვალებული პოლიტიკური გვამის შესახებ მინდა გელაპარაკოთ. აი ის მისი ცოლი ძალიან აქტიური გოგოროა და ცოლიდა რომ ერეგირებულ ფალოს სალფეთკით კიდებს ხელს და ისე იღებს პირში. ეხლა რა არის იცი? ვისაც არ უნდა არ უყუროს, მე არავის არაფერს არ ვაძალებ და მაინდა-მაინც ისეთი დრო არის, ხო? აქედან ნათქვამი ბრუტალური სიმართლის კი არა, ოფიციალური ლიცენზია რო აქვს ტელევიზიებს და კრიტორზე და ფალოსზე და სპლაშნოი სექსზე გადაცემებს რო აწყობენ სახელმწიფოს სახელით პროტესტი გამოხატეთ იქეთან მიმართულებას. აქ ცოტა სხვა ფორმატი არის. საზოგადოებასთან ურთიერთობის ესე ძალიან უშუალო პირდაპირი და მე ვფიქრობ რომ ვისაც აქ სუსის ნარატივით მიღებული დავალება რომ აი ამ სიმართლის დისკრედიტაცია მოახდინოს ამ ფორმატში რომ ვაიმე როგორ ლაპარაკობ ხო ეგ საჩივრები და ეგ ჭირის უფლება სხვაგან გააკეთეთ რა. ხო ალასანიაზე მინდა რომ ვილაპარაკო იმ ტუჩხალიან დედამოტყნულ არსებაზე იმას ეხლა რომ ბიზნესში გადაძვრა და მე მის წარსულს არ შევეხები ნაციონალური მოძრაობის დროიდან როგორ ვაჭრობდა სააკაშვილის რეჟიმთან ეს სხვა მიმოხილვის და ანალიტიკის საქმეა და ამ საკითხს ცალკე ეთერი უნდა დაუთმოთ ჩვენ მაგრამ აი ეს მომენტი რაც ხელისუფლებაში მოვიდა ივანიშვილთან და თავდაცვის სამინისტროში რომ დაჯდა ივანიშვილს საერთოდ უყვარდა როგორი ვარიანტები იცი აი ხელისუფლებაში რომ მოდიოდა ზვიადისტებთანაც ურთიერთობდა და იქეთ შევარდნაძისტებთანაც პუჩისტებთან რა მაგისტვის ეხლა სულ ერთი იყო გამიგე ლიჟბი ხელისუფლება დაეკავებია და ამ ფორმატში თავისთავად ალასანიასთანაც ჰქონდა ურთიერთობა იმიტომ რომ ლიჟბი ალასანიას მეგრელები ახალაიას მეგრელების წინააღმდეგ აი ესეთი იდეა იყო რა ჩანაფიქრში და ნუ ახლა მე არ ვიცი ივანიშვილის საკითხზე არ მინდა ვილაპარაკო როგორ არ ვიცი სიღრმესეულად ვიცი მაგრამ ამ ეტაპში ნაკლებად მაინტერესებს მე თვითონ ალასანიას მინდა შევეხო იმიტომ რომ ეს ტიპი ახლა ყველა მიივიწყა ფაქტიურად რა არის იცი ჯერ შეჭამ ჩაიჯვამ მე ქვეყანას დედას მოუტყნავ და მე კაციშვილი არ გეყოლება მომკითხველი თუ რა თქმა უნდა არ იქნები კონკურენტი ვიღაცის პოლიტიკურ პოლიგონზე ჯერ ალასანია ვისი კონკურენტი უნდა იყოს ამის დებილი დედა მოუტყან მაგრამ ზოგადად რა ანუ შეხედეთ და დააკვირდით მოცემულობას და ეკოს ჩვენი ქვეყნის პოლიტიკურ ასპარეზზე თუ როგორ ხდება მიმღებლობა და როგორ ხდება რაღაცასთან შეფარდებითობა ხო ანუ რა უნდა წარმოშვას ჩვენ პოლიტიკურ ცხოვრებაში ნორმალური გარემო როდესაც არ არის სწორად აღქმული კანონის მიმართ ადამიანების საქციელი და ქმედებები რა ჩვენთან პოლიტიკოსი ნიშნავს იყო კარგად იქურდო, კარგად მოიპარო, კარგად მოიტყუო, კარგად მოახდინო კოაბიტაცია ანუ როგორ დაალაგო რა სიტუაცია დღევანდელ ხელისუფლებასთან წარსულ ოპოზიციასთან და ასე შემდეგ რა არც წყალი იყო და არც ღვინო იყო რა ხო და როგორი ვარიანტია იცი ამ წყალღვინოს პოლიტიკას კიდე ცალკე შევეხები მაგრამ აი ეს ტიპი მიწიდან არის ამოსათხრელი მე გავიხსენებ მისი თავდაცვის მინისტრობის პერიოდს ჯერ ერთი სანამ მოვიდოდა ხელისუფლებაში მე მქონდა გარკვეული პოლიტიკური წარსული მაგასთან და მის პარტიასთან მიმართებაში ანუ ბოლომდე ვიცოდი რა იყო როგორ იყო და რანაირად იყო რა მაგრამ ეხა მე მინდა კონკრეტულად შევეხო იმ პერიოდს როდესაც ეს დედამოტყნული მოვიდა თავდაცვის მინისტრად რა მე მის ცოლიდას არ ვეხები ეპირში რო იღებდა იმაში თავდაცვის სამინისტრო კი არა საგარეო საქმეთა მინისტრად რომ მუშაობდა ფანჯიკიძე მაია და ის თავისი დაქვემდებარებულებაში ვიღაცა ტაბატაძე რო ტყნავდა ალეკო არ მინდა ხა მაგი სხვა თემა არის ალეკო თუ მალეკო თუ ბალეკო მე უფრო ძირეულად ამ ტიპზე მინდა ვილაპარაკო რა თუ რა მორალის ოჯახი აქვს და რა მორალის წარსულის ადამიანი ხა იმითი რო არიან გალესილები რა აი გურამ ფანჯიკიძის შვილები გურამ ფანჯიკიძე სხვა ინდივიდი იყო და ერმა აღიარა და ცნო თავისი ლიტერატურული მოღვაწეობით თქვენ ვინ ჩემიყლეები ხართ თქვენ დედაშევეცი არც ლიტერატურული მოღვაწეობა ვიღაცის შვილობა თუ გარანტია არის ამ ქვეყანაზე იმისი რომ ქვეყანა დააქციო და მე კაი ბიჭის სახელი გარქოს მაშინ დემოკრატია კი არა მონარქიული წყობა გქონია ძმაო ქვეყანაში რა
სულ არ არის ისა რა ქვია შეფარდებითობა იყო ვიღაცის შვილი და მანდამაინც შენი მამის სახელიდან ერმა აღიქოს კაი სახელით მუტელი არის ეს მაია ფანჯიკიძე ჩვეულებრივ მინეტშიცა რომელიც ყლეს იღებდა პირში მისი დაქვემდებარებულიდან და ქმარმა აპატია ეს აი ესეთი სახელი გაქვთ თქვენ და ახლა გურამ ფანჯიკიძეს ასეთი მორალიშვილი რო ყავს ეგ რო იცოდეს საფლავში სალტოს გააკეთებდა რა ისეთი გურამ ფანჯიკიძე რომელიც სხვისი სიცოცხლის გადასარჩენად ნუ არ გავაგრძელებ ამ თემას რა ამას რატო ეხები იცი ამ თემას? იმიტომ რომ ცხონებული ხსოვნა რო შეურაცხო კი არა. 1000-ნაირი ჩემნაირი მის ხსოვნას ვერაფერს ვერ უზამს, იმდენად ძლიერი ლიტერატურა დატოვა მაგაცმა, მაგრამ აი სახელმწიფოს რო ჭამენ ეს ბოზიშვილები და ჭამენ ამ მორალით, გამიგე? იმას თვითონ ალასანიას ცოლიდაზე ვილაპარაკე ხარ მინდოდა, მაგრამ გამომივიდა და ეს ცოლი კიდე დიდი ფსიქოლოგი. ძალიან დიდი ფსიქოლოგი. ფულებს იღებს ინტერნეტ საუბარში ვიღაცას ყლემუტელში როგორ შეუყოს იმასთან დაკავშირებით რომ გააკეთოს კონსულტაციები ძალიან ბევრი ვიცი ამ საკითხზე მაგრამ ამ ეტაპზე ახლა მე ამ ფანჯიკიძესთან მიმართებაში და მის ცოლთან მიმართებაში რა უნდა ვილაპარაკო რაც ივანიშვილებმა მაგათ თავზე დააჯვა და მაგათ წესიერი ცხოვრების რიცხვ თუმცა ხო ის რო დაუძახა შენ ქმარს მიხედე ჯობია ეკო თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტით რო დაკატაობს აქეთ-იქეთ საყვარლებთან ერთად და ნუ ახლა რა უნდა ვთქვა ცოლის პოზიციაზე ქმართან მიმართებაში მაგი კი არა მისმა ცოლიდას ქმარმა აპატია პირში აღება სატელევიზიო ფორმატით ეტყობა ცოლის ქმარს აპატიებდა ეს ერთი ასია როცა არასწორად ცხოვრობთ ვიზია და არასწორად მიყავთ თქვენი ცხოვრების სტილი. გინდა ამას უზრდელობა დაარქვი, გინდა ამ სიმართლეს, რაც გინდა ის დაარქვი, სიმართლე არის სიმართლე რა. და ამ სიმართლეს სხვა ხმა და სხვა გატარება არ ექნება. ეხლა ალასანიას დროს ვინც იყავით იქ თანამდებობაზე. უმრავლესობა კი არა 99% რა. და განსაკუთრებით ისეთ თანამდებობაზე, რომელიც იყო წამყვანი თანამდებობები რა. სამხედრო პოლიციის უფროსი ვიღაცა ჩიხლაძე კახაბერი ეხა ტიპი რატო არა რა ამერიკაში ამერიკის მოქალაქეობა გაიკეთა და მაგარი რაღაცა არის არა ამერიკის მოქალაქე სამხედრო პოლიციის ყოფილი უფროსი რომელმაც დააქცია მთელი თავდაცვის სამინისტრო და ნაცმოძრაობას რაც კრიმინალი ქონდა რაც მაგან გააბრავა იმის დედაშევეცი იმდენი ეთყობა არავის არ გაუправებია რა სხვათა შორის და მინეტი ყავდა რა ბიძაჩემი აძლევდა პირში არ მინდა იმ კაცის სახელი დავასახელო სხვათა შორის გენერლის წოდება ქონდა, მაგრამ როგორ გენერლის წოდება ქონდა, ისი თვითონ ამბობდა რა, ჩემნაირი გენერლებიო, იმაზე ყრიაო, რა ქვიაო, სანაგვეზიო. იმ კაც კიდე კმაროდა მაგის ინდისი, მაგი ეთქვა, მაგრამ თქვენ როგორ გახდით თქვენ დედა მოვტყან გენერლები. ზოგი საგარეო დაზვერვი, ზოგი საშინაო დაზვერვი, ზოგი არ მინდა ეხლა ვილაპარაკო, მაგრამ საგარეო დაზვერვის კადრები ალასანიას ბევრი ყავდა თავის გარემოცვაში, რომელსაც დღესაც ბევრს კიდე პრეტენზიები აქვს რა. და მაგაზე სალაპარაკო იქნება ადრე თუ გვიან თუ ეს ხალხი რა თქმა უნდა კიდე თავის ამბიციებს გამოხატავს ქვეყნის მიმართ სიყვარული და ასე შემდეგ და მაშინ სად იყავით თქვენ ჩემისებო ვისაკონტროლებით ჯარისკაც უყურებით ტრუსიკში რა ხდებოდა და თქვენი მინისტრი საყვარლებზე იცვლიდა ისე ტოვებდა ქვეყნის საზღვრებს ბოზებთან ერთად და მაშინ თუ რატომ მაგას არ აკონტროლებდით რა არ იყო თქვენი მოვალეობა მაგის კონტროლი თუ მაშინ სახელმწიფო ტრაქში ქონდათ ამოდებული და არ გახსოვდათ ბიჭო. აი იმაზე არ ვლაპარაკობ კონკრეტულად ვინ რა ჩაიჯვა და როგორ ჩაიჯვა და ვინ ვის რა გაუპრავა და მთელი ჯარი რო ფაღარათით გადიოდა კუჭზე ფაღარათით რა ჩვენებურად ქართულად ვიტყვი რაწი რო ქონდა და მაპატიეთ მაგრამ მათ შორის მეც სამწუხაროდ იმიტომ რომ აჭმევდნენ იმ საჭმელს ეს დედამოწყნულები ალასანიას დროს სასადილოში წარმოუდგენელი ქონდა რომ ჩვეულებრივ კუჭი გასულიყავი მოწამულ საჭმელს გვიდებდნენ წინ და ეს დედამოწყნულები თვითონ ეზიდებოდნენ ჯარისკაცების ქონებას და მის პარტიაში არიგებდნენ სმეტანას არ თქვათ რომ ახლა ასე არ ყოფილა თქვენი დედამოწყან ყველაფრის ფაქტები გამაჩნია და ეს ალასანიას კორუმპირებული გარემოცვა, აი როგორ იყო, იცი? სად არ ყოფილა თავდაცვის სამინისტროში, რომ მუტელი არ ყოფილიყოს თანამდებობაზე რა. მუტელი და ყავის მსმელი ამ უწყებისთვის არის სალოცავი ხატი რა. მამატიგეთ ამ შედარებისთვის, მაგრამ წარმოუდგენელი არის თავდაცვის სამინისტროში მუტელმა არ მართოს სიტუაცია და ბოლოს მაგის დროს მუტელი გენერალი გახდა, კაცო ის ლელა ჩიქოვანი რა.
ცუდ შედარებას ვაკეთებ ბოდიშვიხტი, მაგრამ წარმოუდგენელია, რომ მუტელმა იქ პალაჟენი არ მართოს და ეს განსაკუთრებით გაძლიერდა ალასანიას დროს რა. ხო და მოკლედ რა იყო იცი? ბარეოს აწუხებს დღეს ისეთი აზრი, შენო, გოგუებს კი არა. მაგინებდი კი არა. აი ყველას დედას შევეცი, ვინც თანამდებობაზე ყავდათ დანიშნული, რომელი მუტელი თანამდებობაზეც ყავდათ დანიშნული, ამ გასაცდოებული ერის ხარჯზე. ბევრს პირადად გითხარით და ბევრს პირადად გეტყვით ვიძია მაგას. და ესე იგი რაში იყო იცი საქმე? რო ვიწყებდი რა თქმა უნდა ამ ყველაფრის მოკვლევას, მაშინ კიდე ძიებაში ვიყავი, ესე დეტალურად არ ვიყავი რა, გარკვეული ვინ როგორ ანაირი იყო და რა სულით მოძრაობდა. და რო აღმოვაჩინე იქ პრესამსახურში ამდენი მუტელი დაკავებული, იმდენი მტყნელი კიდე იგზის, ასე ისე, შემზარა ამ ყველაფერმა რა. და ამას ვაძლევდი რა თქმა უნდა საჯარო ფორმატს, ყველაფერს და საჯარო სახეებს და გაოცდებით, ჩემო კარგებო. ეს ევროპელი ხალხი და ეს ევროპული იდეით და ამერიკული იდეით და იდეალებით მოსულდგმული ადამიანები და მათი შესწავლილი მტყნელები მირეკავდნენ მოსკოვიდან. და მეუბნებოდნენ, აუ ძმაო, შენ ჩვენ იქ ჩვენ ქალებს რატო ეხები, გამიგე? და ეს პოლიციის უფროსი იქნებოდა, მაკონტროლებელი ინსპექციის უფროსი იქნებოდა, კიდე სხვები. ყველა დუნდა ვითომ არაფერი არის, თუ გოგუებს რატო ეხები? და მე ეს გოგუები, გამიგე? აი ამ პოლიციის უფროსებს, ამ მაკონტროლებელ უფროსებს, ჩემთან თვითონ ურთიერთობებში შემოსული, ყველა დედის მუტელს აგინებდა. და როგორ ვალაგებდი მათთან ურთიერთობას და როგორ შემოდიოდნენ ისინი ჩემთან კონტაქტში, ეს უკვე სხვა თემა არის განზომილების. მაგრამ მთელი მუღამი რა არის, მე ყველაფერი ამის ფაქტი გამაჩნია, აუდიო და ვიდეო. ესე იგი როგორ იყო, იცი? თუ ალასანიას დროს რომელიმე მუტელს შეეხებოდი, ზარს მიიღებდი მოსკოვიდან რა. მტყნელის ზარს. აი, ეგ არის ამის პროევროპული გარემო და ესეთი პროევროპული ადამიანები გამოვლიან დღეს და რუსეთში აგინებენ რა. რა ცუდია რუსეთი და ეს დედამოტყნული ფსბ როგორ ემუქრება ამათ პროევროპულ მომავალს რა. მართლა თქვენ ფსბ-ს საშოდან გამომძრვალო ყლებო თქვენ. საქართველოს საგარეო დაზვერვა იყო, არის და ალბათ უახლოეს მომავალშიც იქნება ფსბ-ს გინეკოლოგიური ორგანო. თქვენ რამე ხო არ გეშლებათ? იმ ფსბ-ში ვინც მსახურობს, ვიძია იმას კიდე ღირსება გააჩნიათ. თქვენ რა ღირსება გაგაჩნიათ? ვინ ხართ? რა ხართ? ან რანი იქნებით? ეს ერთი. და მე კიდე იქ მეორე რა. მე დეტალებს არ ყვები, უბრალოდ მინდა რომ აი ესე რა ნაჭერ პასუხი გავცე ბარეორის ილუზიებს. დავით ნემსაძეს პატრონი არასდროს არ ყოლია და არ ეყოლება. დავით ნემსაძის პატრონი არის ქართული მიწაში დასაფლავებული ჩემი მამა ელგუჯა ნემსაძე. დავით ნემსაძეს სხვა პატრონი არ აყავს უფლის გარდა კიდე რა. სხვა მეტი მე არც მშობელი და არც პატრონი არ მყოლია. ის მამა, რომელიც თქვენ მომიკალით, თქვენი დედა შევეცი. მამა ჩემი, ზვიად გამსახურდიას მომხრე, დისიდენტი, პოლიტიკური პატიმარი თქვენი დედა მოთხან კგბ-ს მიერ დაჭერილი ინვალიდი კაცი და ზვიად გამსახურდიას მიერ განთავისუფლებული. მეტი პატრონი მე არ მყოლია და არ მეყოლება. და ახლა ბარეორი თუ ფიქრობს, იქ მე რა ვიცი თავის ილუზიებით, ხო იცი, ყველა იმნაირი გონია, როგორც თვითონ არის რა. რადგან მე საფრანგეთში ვცხოვრობ, ჩემი პატრონები არის ფრანგები და ასე შემდეგ. აი თქვენ ყლებო, თქვენ დედა შევეცი. ფრანგერთან მიმართებაში მე შეიძლება გამოვხატო დიდი მადლიერება. ეს არის ჩემი როგორ გითხრათ, ჩემთვის ჩემსულთან ახლოს მყოფი ერია, რომელმაც მე მიშვილა. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით რა. რომელმაც მე დამიბრუნა ღირსება, მიმკურნალა, გალახული ფეხზე წამომაყენა და შემიფარა. ეს არის ჩემთვის ერი, რომელიც დავით აღმაშენებლის გვერდით ომობდა იდეოლოგიური მიზნებისთვის. მე მაგ ერზე ლაპარაკი.
და ვინმეს არ შევეშალო რაღაცა იმაში რა ქვია სხვა იდეოლოგიურ საწყისებში რა ერთთან მიმართებაში ვლაპარაკობ რომელმაც ჩემთან მიმართებაში გააკეთა უზარმაზარი ქრისტიანული სიკეთე და ჩემი ახლა თქვენ არ ყვიეთ ვინ კათოლიკია ვინ მართლმადიანია თქვენ პრეზიდენტთან ერთად რომელი უფრო დიდი მართლმადიანობა სად არის უფრო კათოლიციზმი მე ეს არ მაინტერესებს ჩემთვის ჩემი ღმერთი ცხოვრობს ადამიანების გულებში და არა ჯაღმაიძის ჯიბეში მაგის დებილი დედა მოტყარ რომელიც ხელისუფლებასთან და დაზვერვასთან გარიგებული ანგრევს და აქცევს ჩემი ქვეყნის როგორც რელიგიურ ისე სულიერ და ისე მორალურ კეთილდღეობას და ის საგარეო დაზვერვის ბოზები კრუგონბეგომ რო დარბიან ჩემი ქვეყნის გასახატაკებლად აი მის კმა მინდოდა მე ვარ მართლმადიდებელი კაცი, მე დავიბადე მართლმადიდებლად, მე მოვკვდები მართლმადიდებლად, მე არ მეშლება მადლიერება, იმიტომ რომ ერთი იმას აქვს რა, ნათქვამი აღმოსავლელი პოეტია, ფილოსოფოსი საადი რა, უმადურ კაცო მადლიერი ძაღლი ჯობია. ეს მადლიერება მე არც კაცთან, არც ერთთან არ მეშლება. არასოდეს არ შემეშლება. პატრონი ჩემი წევს მიწაში, თქვენს მიერ მოკლული მაგ საქართველოში და ადრე თუ გინდა მე ჩამოვალ და ყველას პირზე დაგადგებით. რაც შეეხება ჩემ მიზნებს, მე ხმამაღლა და აქედან რა თქმა უნდა არავის არაფერს არ დაუკაკლავ, გამოცდილება მაქვს ძალიან დიდი და თქვენ პასუხი გაგეცემათ ყველაფრისთვის, კაცო, თქვენ საჯაროდ უნდა ლაპარაკის უფლება კი არა და დედი თქვენი სოროში უნდა ძრებოდეთ, ვიჯო. თავი გარეთ გამოსაყოფი არა გაქვთ, იმხელა ცოდვები გაქვთ ნაკეთები თქვენ ჩემი ერის წინაშე. ჩემი ერია, ღარია, ერი, მარტო ხალხი კი არ არის. ხალხი არის ის, სადაც თქვენ და ვისაც თქვენ ემსახურებით იმ ამერიკაში, რომელიც ერად ვერასოდეს ვერ შედგება. საზოგადოება აქვს და ძლიერი საზოგადოება აქვს და ჩამოაყალიბეს სახელმწიფო და პატივს უცემ. ესეთ გააზრებას და მიდგომას, მაგრამ ჩემი ერი არის ქართველი ერი. და ძლიერი ერი უნდა იყოს, მაგრამ თქვენ რო ხართ წურბელები, თქვენი დედაშევეცი, ამიტოა მთელი უბედურება. რა უნდა ველაპარაკო ახლა მე ამ ხალხს? რა უნდა უთხრა ამ ხალხს და რა ის უნდა მქონდეს ახსნა განმარტებები მაგათთვის მისაცემი. მე ხო არ ყოფილი ვარ შემთხვევითი პირი, ვინც ასე ქუჩაში გავლით ეხებოდა პროცესებს. მე ვიყავი უშუალო მონაწილე ამ პოლიტიკური პროცესების და სამართლიანობასთან მიმართებაში კიდე ბევრი რო ამბიჯო ამ სამართლიანობას თინა ხიდაშელის ჰიგიენური საფენივით რო ხმარობთ. თქვენ რამე ხო არ გეშლება თქვენი დედაშევეცი. თქვენ თანამდებობებზე რო იჯექით, იქ ლანგრით რო მოგართვით ბარეოს ყველაფერი. და შემდეგ რო პოზიციები შეცვალეთ და საუბარი შეცვალეთ, დღესაც კიდე თანამდებობაზე რო გინდათ ყოფნა და მოსვლა გინდა. ჩემ ყელეს მოხვალ თანამდებობაზე თქვენი დედა მოტყან. ზუსტად გიცნობთ ყველას. ამ ეტაპზე რა მე თავს ვიკავებ სერიოზულად დავიწყო ხილების სხვადასხვა ტალღა რა. ესეა. იმიტომ რომ ყველაფერს აქვს თავისი პროცესები და მე ვიცი ეს პროცესები როგორ მარტო. რა თქმა უნდა, კაპიტულიზაციას და ჩაბარებას და ჩემი ქვეყნის ბედზე არ ზრუნვას მე ესე რომ დავყარო ყველაფერი ფარხმალი არ ვაპირებ რა. დეგოლს ეკუთვნის სიტყვები მაშინ, როდესაც საფრანგეთი იყო აბსოლუტურად განადგურებული, კაპიტულირებული და ჩვენ წავაგეთ ბრძოლა, მაგრამ ომი გრძელდება. აი ეგ არის რა, თქვენს წინააღმდეგ ომს სიცოცხლის ბოლომდე არ დავთმობ რა. თქვენ ვირთხიშვილებო და თქვენ კიდე ვიჯო მამა ჩემი ქვეყნის გულისთვის პატიმარი რო იყო კგბ-ს მიერ დაჭერილი ეროვნული ლიტერატურის გავრცელებისთვის ინვალიდი კაცი რა თქვენ ყველერებში არ იყავით თქვენ დედებს შევეცი მაშინ და ჩემი დიდი ბაბუა ამ ქვეყნის გულისთვის საბჭოთა არმიის წინააღმდეგ რო ბრძოლობდა თქვენი ბაბუები მაშინ ხო ტრაქში უძრებოდნენ საბჭოთა რეჟიმს ესე იგი მე არ მქონია თურმე სიტყვა სათქმელი ამ ერისთვის და ამ ბოზიშვილებს ახლა გამოჩეკილებს ამგეს რა თანამდებობაზე რომ ვიღაცის ტრაკიდან აყვავდნენ ამათ აქვს თურმე ისა ღირსება თქვენი ღირსების დედა შევეცი მე იმაში ალასანიას პროჭს რო გადაფარებოდით საკუთარ დედებს რო ტყნავდით სახელებით და გვარებით ვიცი ესეთი ჩამონათვალი გასასამართლებელები ხართ და ტრიბუნალია ქვეყანაში მოსაწყობი და ზუსტად ვიცი ეს ტრიბუნალი როგორ უნდა გაკეთდეს და ეშაფოძე როგორ უნდა შეხვიდეთ რა როგორც ებრაელებმა გააკეთეს ისრაელში დიდი სასამართლო და სოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან ჩამოათრიეს მისი ერის წინაშე დამნაშავე ინდივიდები აი ესე იქნებით მოსათრევი საქართველოში. ავა